ატომო თავმჯდომარე კოლეგებო, მოგეხსენებათ, რომ მეათე მოწვევის პარლამენტში გვაქვს სიტუაცია, როდესაც არა მარტო დღევანდელი კონკრეტული მოცემულობიდან გამომდინარე, არამედ თვითონ არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე, როდესაც 9 პოლიტიკური სუბიექტი გახდა პარლამენტის წევრი, აქედან ავტომატურ რეჟიმში ფრაქციის შექმნის საშუალება ჰქონდა მხოლოდ ორს, აქვს მხოლოდ ორ სუბიექტს, ეს ქართული ოცნება გახლავთ და ნაციონალური მოძრაობა. დანარჩენი 7 პოლიტიკური სუბიექტი, რომელიც არჩევნების შედეგად პარლამენტში მოხდა, მათ თუ ისინი ვერ მოილაპარაკებდნენ და პოლიტიკური კონსენსუსი არ მოხდებოდა და ფრაქციებს ვერ შეადგენდნენ, ფაქტობრივად რჩებოდნენ იმ გარკვეული საპარლამენტო ბერკეტების გარეშე, რაც ფრაქციებს გააჩნიათ და ზოგადად საპარლამენტო ცხოვრებაში სრულყოფილად მონაწილეობისთვის იქნებოდა საჭირო. გამომდინარე აქედან, ჩვენ ვიმჟელეთ და მიგვაჩნია მიზანშეწონილად, რომ არა მარტო პოლიტიკურ ფრაქციებს, რომელიც რეგლამენტით გაწერილია და დადასტურებულია, არამედ ოპოზიციურ საპარლამენტო ჯგუფებსაც ქონდეთ გარკვეული საშუალება და უფლება მიცემული რეგლამენტით, რათა მათ სრულყოფილად გაცილებით უფრო მეტად გამოიყენონ ის საშუალებები, ის ბერკეტები, რაც საპარლამენტო ცხოვრების სისავსის არის საჭირო. გამომდინარე აქედან, ჩვენ პარლამენტის რეგლამენტის 222 მუხლში შეგვაქვს შესწორებები, რაც რამოდენიმე მნიშვნელოვან საკითხს ეხება. დავაზუსტებ იმასაც, რომ ეს შესწორებები არის გარდამავალი და მხოლოდ და მხოლოდ მეათე მოწვევის პარლამენტის მუშაობის განმავლობაში იქნება ძალაში. პირველ რიგში, თქვენ როგორც მოგეხსენებათ, რეგლამენტით 22 მუხლის მეოთხე პუნქტის მიხედვით პარლამენტის თავმჯდომარის ორი მოადგილის პოზიციაზე ოპოზიციის კვოტით წარდგენის უფლება აქვს ოპოზიციურ ფრაქციებს. ჩვენი შემოთავაზებული შესწორების პროექტის მიხედვით ეს უფლება მიენიჭება საპარლამენტო არა ფრაქციაში შემავალი საპარლამენტო ოპოზიციის წევრებსაც და მათ ექნებათ უფლება, რომ წარადგინონ კვოტით განსაზღვრული ორი მოადგილის პოზიციაზე თავიანთი კანდიდატურა. ვისაც მეტი მხარდაჭერა ექნება კანდიდატს ამ ოპოზიციური არაფრაქციული წევრებისგან, ის იქნება, ასე ვთქვათ, პრიორიტეტული, თუ თანაბრად გადანაწილდება ხმები, ნუ ვისი წარდგენაც დროში უფრო სწრაფად იქნება. ამავდროულად განისაზღვრება კომიტეტის თავმჯდომარის ერთი მოადგილის პოზიციაზე ესეთი საპარლამენტო ოპოზიციური ჯგუფის მიერ კანდიდატის წარდგენის წესით და 4 დეპუტატს, რომლებიც არ არიან ოპოზიციური ფრაქციის წევრები, აი ესეთი 4 დეპუტატის მიერ შემდგა ოპოზიციურ ჯგუფს ექნება უფლება წარადგინოს პარლამენტის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის პოზიციაზე თავის წარმომადგენელი. ამავდროულად, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ეძლევათ საშუალება და უფლება, რომ საპარლამენტო დარბაზში, როდესაც ხდება კანონპროექტის პირველი მოსმენით, მეორე მოსმენით წარდგენა, პოლიტიკური დებატების მიმდინარეობის პროცესში, ინტერპელაციის პროცესის მიმდინარეობის დროს, მათ მიეცეთ საშუალება, რომ გაცილებით მეტი დრო კონდეთ და სრულყოფილად მიეცეთ საშუალება თავიანთი პოლიტიკური პოზიციის დაფიქსირებისა. თუ ერთი დეპუტატია, მას ეს ვადა 10 წუთით ეზრდება, აქამდე 3 წუთი იყო, თუ დეპუტატთა ჯგუფია იქნება, მათი საერთო ვადის, ასე ვთქვა, დროის ხანგრძლივობა გაიზრდება 15 წუთამდე. ეს არის ის ძირითადი, ასე ვთქვა, ჩინაარსი ამ ცვლილებებისა, რომელსაც თქვენ წარმოგიდგენთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ამ ცვლილებების მთავარი მიზანი გახლავთ ის, რომ ის პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც
ოპოზიციიდან იქნებიან პარლამენტში ან დღეს ამ წუთას წარმოდგენილნი ან მომავალში შემოსული, თუ მათ ფრაქციის შექმნის ან სურვილი ან საშუალება არ ექნებათ, კონდეთ საპარლამენტო ცხოვრებაში უფრო მეტი ბერკეტის აღების საშუალება და სრულყოფილი მონაწილეობის უფლება. ეს გახლავთ ამ რეგლამენტში შესატანი საკანონმდებლო ცვლილებების შინაარსი. მადლობა, კითხვები? ბატონი მომკამდინარეთზე. მადლობა ბატონო ირაკი. ბუნებრივია ეს